თქვენ ტელეკომპანია STV-ს ყურება აზერ კოსმოსის თანამგზავრის საშუალებითაც შეგიძლიათ, როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე მეზობელ ქვეყნებში. მოგესალმებით, ტელეკომპანია STV-ს ეთერშია კვირის შემაჯამებელი გადაცემა აქტუალური თემა. მე ქეთი ილურიძე ვარ. საპრეზიდენტო არჩევნებამდე 6 თვით ადრე დაუპირისპირება მმართველ გუნდსა და პრეზიდენტს შორის ახალ მასშტაბებს იძენს. პრეზიდენტი, რომლის უფლებები დღეს უკვე მნიშვნელოვნად შეკვეცილია და რომლის როლი შიდა პოლიტიკაში თითქმის მინიმუმამდეა დაყვანილი, ისევ და ისე ხდება პოლიტიკური ვნებათა ღელვის საგანი. გიორგი მარგველაშვილი, რომელიც თითქოს მუდმივად წინააღმდეგობას უწევს მმართველ გუნდს, ბოლო მომენტში კი როგორც თავად აცხადებს, სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, მაინც უკან დროდადრო ისევ ხდება მმართველი გუნდის მწვავე კრიტიკის საგანი. ახალი დაუპირისპირების მიზეზი ამ დღეებში ვერაზე მომხდარი საზარელი მკვლელობა და პრეზიდენტის მიერ შეწყალებული მსჯავრდებული გახდა. შვილების თვალწინ 25 წლის გოგოს მკვლელობაში ეჭვმიტანილი პირი პრეზიდენტმა გასულ წელს შეიწყალა. მარგველაშვილთან ახალ დაუპირისპირებაში ახლა უკვე ევროპული საქართველოს ჩაერთო. საპარლამენტო უმცირესობის წევრებმა პრეზიდენტი უპასუხისმგებლობაში დაადანაშაულეს. რას ედავება ევროპული საქართველოს გიორგი მარგველაშვილს? ჩვენ ამ კითხვით ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარეს ოთარ კახიძეს მივმართეთ. პრეზიდენტთან დაუპირისპირებამ ახალი მასშტაბები მიიღო. აქამდე მმართველ გუნდს არაერთხელ გაუკრიტიკებია პრეზიდენტი და თქვენს ფრაქციაში არაერთხელ აღნიშნავთ, რომ ეს იყო უსამართლო კრიტიკა. როდესაც ახლა დაიწყო ახალი ტალღა პრეზიდენტთან დაუპირისპირების, რატომ შეუერთდა თქვენი ფრაქცია? რა არის, რა გაძლევთ თქვენ ამის საფუძველს? მმართველი გუნდი აცხადებს, რომ პრეზიდენტი უშვებს შეცდომებს და ამის გადაბრალებას ცდილობს სხვაზე. თქვენთან ფრაქციაში აცხადებენ, რომ და თქვენ განაცხადეთ მაგალითად, რომ პრეზიდენტი როდესაც შეწყალებასთან დაკავშირებით იღებს გადაწყვეტილებებს, ის უფრო მეტად უნდა დაფიქრდეს, ვიდრე ის ამას აკეთებს. პრეზიდენტი აცხადებს, რომ სახელმწიფო უწყებები, მმართველი გუნდი და ევროპული საქართველო ერთად აგორებენ ბინძურ კამპანიას პრეზიდენტის წინააღმდეგ. სად არის სიმართლე და რა ხდება? სიმართლე სად არის ეს თავად საზოგადოებამ, ანუ დამკვირვებელმა უნდა განსაჯოს. ევროპული საქართველო ყოველთვის, როდესაც პრეზიდენტი იყო, ასე ვთქვათ, ნორმალურ პოზიციაზე, გულისხმობ მოსმენების კანონმდებლობას, გულისხმობ კონსტიტუციასთან დაკავშირებულ საკითხებს. ასევე პრეზიდენტის ინსტიტუტზე თავდასხმებაც ხდებოდა მის სასახლესთან დაკავშირებით, ხდებოდა მის ვიზიტებთან დაკავშირებით. ევროპული საქართველო ოთვის ხარს უჭერდა პრეზიდენტს. არა, იმიტომ რომ ის პოლიტიკურად მისაღებია ჩვენთვის, არამედ საკითხებსაც სწორად სვამდა. რაც შეეხება ამ ბოლო ორ გახმაურებულ შეწყალებას, საზოგადოებამ თავად განსაჯოს ერთ შემთხვევაში პრეზიდენტ მარგველაშვილმა შეიწყალა მსხვილი ნარკორეალიზატორი, რომელიც 800-ზე მეტი სუბოტექსი ორგანიზებულად საერთაშორისო ტრანზიტით საქართველოში შემოტანისთვის იყო, ასე ვთქვათ, გასამართლებული. მეორე მხრივ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ძიმე მოძალადე გაათავისუფლა ციხიდან და ამ საკითხზე ბუნებრივია საზოგადოების მხრიდან გაკეთდა საკმაოდ მწვავე შეფასებები. ეს შეფასება გააკეთა ქალთა უფლებების დამცველმა ორგანიზაციებმა და ბუნებრივია ევროპულმა საქართველოს დააფიქსირა საკუთარი პოზიცია. ის რომ მმართველი გუნდი თავს ესხმის პრეზიდენტს ხშირად უსამართლოდ, ეს არნიშნავს, რომ მარგველაშვილს რაიმე ტიპის იმუნიტეტი აქვს კრიტიკისგან. ან ის რომ ვთქვათ, უხერხულობას რაღაცნაირად ქმნის თითქოს, რომ მმართველი გუნდის პოზიციას იმეორებს ვინმე სხვა, მაგრამ ზოგჯერ ესეც ხდება და თუ ნარკოტიკების რეალიზატორი გაათავისუფლა პრეზიდენტმა, ამის გამო ხა ევროპულმა საქართველოსმა არ გააკრიტიკოს მარგველაშვილი, იმიტომ რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებს აკრიტიკებენ, ეს რა თქმა უნდა საკითხის არასწორად დასმა, რაც შეეხება პრეზიდენტის ბრალდებას, ეს მიანიშნებს, რომ მას არ აქვს უნარი ადეკვატურად მიიღოს კრიტიკა, აიღოს პასუხისმგებლობა და ჩვენ შემდგომში ერთად უნდა ვიფიქროთ თავმჯდომარეობის გამოსწორებას, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქალები იყვნენ დაცულები ძალადობისგან და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ძიმე კრიმინალური ფონი, რომელიც არის ქვეყანაში კიდევ უფრო არ დავამძიმოთ და გავაუარესოთ.
პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ პრეზიდენტი, როდესაც შეწყალებაზე იღებს გადაწყვეტილებას, ის სარგებლობს იმ დასკვნებით, რომელიც მას აქვს ხელთ, ამაზე უფრო მეტის, თქვათ, მოპოვების საშუალება მას არ აქვს, იმიტომ რომ მას არ აქვს შეხება მსჯავრდებულთან, არ აქვს იმის საშუალება დააკვირდეს დაუშვათ ამ ადამიანის ქცევას და განსაჯოს, განჭვრიტოს, თუ როგორ შეიძლება ეს ადამიანი მოიქცეს გათავისუფლების შეწყალების შემდეგ. ამ შემთხვევაში რა შეიძლება გააკეთოს პრეზიდენტმა? რითი შეიძლება კიდევ უფრო მეტი კრიტერიუმით როგორ უნდა ისარგებლოს ან რა კრიტერიუმებით უნდა ისარგებლოს მან, როდესაც შეწყალების აქტს აწერს ხელს და იღებს ამ გადაწყვეტილებას. კი, მან უნდა გაითვალისწინოს არსებული კრიმინალური ფონი. უნდა გაითვალისწინოს ქალთა მიმართ ძალადობის მასშტაბები, მაგალითად, უნდა გაითვალისწინოს ის, რომ ჩვენ 2012 წელთან შედარებით ინტრავენური ნარკომანების რიცხვი გაგვეზარდა, ორმაგრა პრაქტიკულად ქვეყანაში. ამ ფონზე უნდა შეაფასოს ვითარება, ხა ნარკოტიკების რეალიზატორი არ უნდა შეიწყოს არც ერთ შემთხვევაში. რაც შეეხება ამ ძიმე მოძალადეებს, აქ უნდა იყოს არიან ფრთხილად, მით უმეტეს თუ დასკვნები არ აქვს, არ უნდა შეიწყოს და მორჩა. რაც ვალდებულება კი არ არის, რომ შეიწყოს აუცილებლად მოძალადე მანიაკები. ეს არის მისი დისკრეცია, მისი პრეროგატივა, უნდა შეაფასოს თუ საკმარისი არ არის მასალები, რომ არ უნდა გამოიყენოს ეს და არ უნდა გარისკოს საზოგადოების უსაფრთხოება. რაც შეეხება კრიტერიუმებს, კრიტერიუმები და ესეთი დაწვრილებითი, ეს თქვათ, პროცედურები, ეს არის გათვალისწინებული პირობით ბადამდე გათავისუფლების შემთხვევაში. პირობით ბადამდე გათავისუფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი, რომელიც ეხება ყველა მსჯავრდებულს, სასჯელის გარკვეული რაოდენობის მოხდის შემდგომ. და შეწყალების მექანიზმი უნდა იყოს გამოყენებული ძალიან იშვიათად საგამონაკლისო შემთხვევებში. სამწუხაროდ საქართველოში ეს ტრადიცია დამკვიდრდა, რომ პრეზიდენტები, არა მხოლოდ მარგველაშვილი, შეწყალებას იყენებენ ძალიან ხშირად, სადაც ათასობით პირის შეწყალება ხდება. როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებს ერთად აღებულს არ აქვს შეწყალებული, ალბათ შეწყალებული იმდენი მსჯავრდებული, რამდენიც საქართველოს პრეზიდენტებს. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ უბრალოდ ამ ინსტიტუტის არასწორი გააზრება ხდება. ეს არის საგამონაკლისო ინსტიტუტი, მექანიზმი, რომელიც იშვიათად უნდა იყოს გამოყენებული, მაშინ, როდესაც საზოგადოების ინტერესებში, სახელმწიფოს ინტერესებშია ამა თუ იმ პირის შეწყალება, მაშინ, როდესაც მართლმსაჯულების სერიოზული ხარვეზები არის დაფიქსირებული ამა თუ იმ საქმეში, და უნდა შეისწავლოს შეწყალების კომისიამ ეს მთელი საქმე და ძალიან ფრთხილად საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება. თუმცა ეხლა მე არ ვამხრობი პრეზიდენტის ამ შეწყალების ინსტიტუტის ჩარჩოებში მოქცევას, უბრალოდ თავად ამ პრეროგატივის მქონე პირმა, უმაღლესი თანამდებობის პირმა უნდა გაიაზროს რა პასუხისმგებლობაა ეს და ძალიან ფრთხილად და მეტი დაკვირვებით მოეპყროს სამომავლოდ ამ ინსტიტუტის გამოყენებას. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიიჩნევენ, რომ ამ ყველაფრის უკან პოლიტიკური ინტერესები და მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნები დგას. გიორგი მარგველაშვილი აცხადებს, რომ ამ დრომდე მის მიერ შეწყალებულ პირთა რიგებში შეწყალების კომისიის რეკომენდაციის გათვალისწინებით შერჩეული პირები მოხვდნენ. კრიტიკის ახალი ტალღა პრეზიდენტის წინააღმდეგ მას შემდეგ დაიწყო, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა, რომ თბილისში 13 აპრილს ბარნოვის ქუჩაზე 25 წლის გოგონას მკვლელობაში ეჭვმიტანილი პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე გათავისუფლდა. მიუხედავად იმისა, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში დამნაშავე საზარელი მკვლელობის ჩადენის დროისთვის მაინც თავისუფალი იქნებოდა, რადგან მას პატიმრობის ნაწილი მოხდილი ჰქონდა, გიორგი მარგველაშვილმა განაცხადა, რომ ამ შემთხვევაში მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება შეცდომა იყო. ძალადობრივ დანაშაულთან მიმართებით შეწყალების აქტების გამოცემა დროებით შეწყვიტა. რამდენ ხანს გაგრძელდება მორატორიუმი, რამდენად ხშირად გამოიყენებს პრეზიდენტის შეწყალების უფლებას და როგორია მისი მომავალი პოლიტიკური გეგმები. STV-ს შეკითხვებს პრეზიდენტის მრჩეველი კახა კოჟორიძე პასუხობს. გამარჯობა ბატონო კახა. მოგესალმებით. ბატონო კახა, როდის დასრულდება მორატორიუმი, რომელიც გამოაცხადა პრეზიდენტმა ძალადობრივ დანაშაულთან დაკავშირებით შეწყალების საკითხზე და ასევე მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი შეხვდა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, პრეზიდენტი შეხვდა სასჯელ აღსრულების მინისტრს და გადაწყდა, რომ გაფართოვდება შეწყალების კომისია, რომ მას გარკვეული კომპონენტები ასევე ჩაემატება, გარკვეული მექანიზმებით შეივსება ეს კომისია. რა შეიცვლება ამის შემდეგ? რამდენად ვთქვათ, უფრო სრულყოფილი გახდება შეწყალების პროცესი? რამდენად უფრო განჭრედადი იქნება პრეზიდენტის გადაწყვეტილება? მორატორიუმი დასრულდება მაშინ, როდესაც დასრულდება ამ მექანიზმის შეწყალების მექანიზმის კიდევ ერთხელ მთლიანობაში გააზრება, არის თუ არა ამ მექანიზმში რაიმე თუნდაც მცირედი ხარვეზი, რომელიც გამოსწორებაც ხელგვეწიფება.
იცით თქვენ რომ და საზოგადოებამ რომ ამ მიზნით ბოლო პერიოდში აქტიურად მინდის მუშაობა, შეხვედრა მოხდა არაერთ ამ თემაზე მომუშავე ორგანიზაციასთან, ასევე სასჯელ ასრულების სამინისტროსთან არის შიდა კონსულტაციები, შიდა მუშაობა და კიდევ ერთხელ გაანალიზება ამ საკითხის და აი ამ ეს სამუშაოები გრძელდება და ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ უკვე საზოგადოებას მიეწოდება დამატებითი ინფორმაცია თუ რა ტიპის მექანიზმებით მოხდება შეწყალების სისტემის დახვეწა. თუმცა ერთი რამე უნდა აღინიშნოს, რომ ვერანაირი მექანიზმი ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ აბსოლუტური გარანტიები მივიღოთ ჩვენ, რომ აღარასოდეს აღარ მოხდება შეწყალებით გამოსული ადამიანის მხრიდან დანაშაულის ჩადენა. ასეთი მექანიზმები, ასეთი რეკომენდაციები და ასეთი სისტემები უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს, არც ერთ სახელმწიფოში არ არსებობს, ვერც საქართველოში ვერ იარსებებს. მაგრამ როდესაც საუბრობთ ამ შეწყალების საკითხზე და იმ კონტექსტზე, რამაც განაპირობა ამ თემაზე საუბარი, არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი ძალიან მარტივი საკითხი, რომ ოპონენტები, პოლიტიკური ოპონენტები პრეზიდენტის ცდილობენ როგორღაც აი ამ თემის გამოყენება საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. ჩვენ ერთმანეთისაგან უნდა გავმიჯნოთ ორი საკითხი. პირველი არის შეწყალების მექანიზმი და არის თუ არა ამ მექანიზმში რაიმე ხარვეზი და მეორე რამ განაპირობა ბარნოვის ქუჩაზე მომხდარი ტრაგედია. ეს ორი საკითხი ერთმანეთთან დაკავშირებული არ არის და ალბათ ძალიან უნდა მოინდომო. ძალიან უნდა მოინდომო, რომ ეს ორი საკითხი როგორღაც ერთმანეთთან ლოგიკურად დააკავშირო. თქვენ თუ გულისხმობთ თქვათ მმართველი გუნდის და ასევე ევროპული საქართველოს კრიტიკას, პრეტენზიებს, მათ განცხადებებს, ამ შემთხვევაში თქვათ საუბარი იყო არა მხოლოდ თქვათ ბარნოვის ქუჩაზე მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, ამ ადამიანის შეწყალებასთან დაკავშირებით, იქ კიდევ სხვა ფაქტები იყო დასახელებული, იგივე მაგალითად თქვათ ნიკოლოზ თავაძის საქმე. ამ შემთხვევაში უნდა შეიწყალოს თუ არა პრეზიდენტმა მსჯავრდებული, რომლის პროცესი ჯერაც არ არის დასრულებული, ადამიანი, რომელმაც მიაყენა მრავლობითი ჭრილობა მეორე ადამიანს, ამ შემთხვევაში უნდა შეეწყალებინა თუ არა პრეზიდენტს ასეთი მსჯავრდებული. მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო სტანდარტია, რომ არა მხოლოდ მსგავსი ტიპის დანაშაულში მსჯავრდებული ადამიანი, არამედ ბევრად უფრო მძიმე დანაშაულში მსჯავრდებული ადამიანი შეიძლება იქნეს შეწყალებული და გათავისუფლებული მანამ სანამ გავა კალენდარულად მასზე დაკისრებული სასჯელის ოდენობა. საერთაშორისო სტანდარტია იმას, რომ თუნდაც იმ შემთხვევაში, როცა ადამიანი ჩაიდენს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულს და მას მიესჯება ყველაზე მძიმე სასჯელი, რაც ჩვენს კანონმდებლობაში არსებობს და ევროპულ სტანდარტებში ეს არის უადო თავისუფლების აღკვეთა, ხო? უადო თავისუფლების აღკვეთის დროსაც ჩვენ გვეუბნება საერთაშორისო სტანდარტი, რომ უადო თავისუფლების აღკვეთაც არ უნდა იყოს უადო და იმ ადამიანს უნდა ჰქონდეს იმისი შანსი, რომ ოდესღაც მისი ქცევის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა და იმ რისკების გათვალისწინებით, რასაც შეიძლება აყრდეს მის საზოგადოებაში დაბრუნებას, შეიძლება მოხდეს იმ ადამიანის შეწყალება ან სხვა მექანიზმით ვადაზე ადრე საზოგადოებაში დაბრუნება. ამიტომ მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როცა არის საუბარი 3 წლიან სასჯელზე, წელიწადნახევრიან სასჯელზე, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეწყალება უნდა იქნეს გამოყენებული. მე კონკრეტულ საქმეებზე არ ვისაუბრებ ახლა, იმიტომ რომ მე არა ვარ შეწყალების კომისიის თავმჯდომარე, რომ წევრი, რომ კონკრეტულ საქმეებზე მე დეტალები მოგიყვეთ. მაგრამ ზოგადად ის, რომ შეიძლება ნებისმიერი ადამიანის შეწყალება, როცა მისი საქმე იქნება შესწავლილი, გაანალიზებული და ის რისკები გააზრებული, რაც შეიძლება ახდეს ამ ადამიანის ადრე გამოსვლა საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, შეწყალება თეორიულად შეიძლება, თუმცა კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობას თითოეულ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა ახდეს ძალიან დეტალური ანალიზი საქმის მასალებს. ახლა თქვენ ახსენეთ კონკრეტული საქმე, თავაძის საქმე, ხო? ამ საქმეში გაჟღერდა, რომ აი პრეზიდენტმა მანამ შეიწყალა, სანამ დამთავრდებოდა სასამართლო ინსტანციებში ამ საქმის განხილვა. პირველი ის, რომ
საქართველოს კანონმდებლობის თანახმად სამივე ინსტანცია არ ქონდა ამ საქმეს გავლილი. ეს არის არგუმენტი. ხო, მაგრამ ეს შეიძლება ვინმე დაარქვას არგუმენტი, თორე სინამდვილეში ეს არ არის არგუმენტი, იმიტომ რომ ამ საქმეში და ნებისმიერ სხვა საქმეში პირველი ინსტანციის სასამართლო როცა გამოიტანს გადაწყვეტილებას, ის ჩვენი კანონმდებლობის თანახმად ითვლება კანონიერ ძალაში შესულად უკვე და შეწყალების უფლებამოსილება შეიძლება პრეზიდენტმა მაშინვე განახორციელოს და ვერც ერთი იურისტი ვერ იტყვის, რომ პირველი ინსტანციის განაჩენის გამოტანის შემდეგ შეწყალება იქნება რაიმე სახის კანონდარღვა. ამაზე ეს საკამათო იმედია ვერ გახდება. ზოგადად პრეზიდენტის პოლიტიკა არის უაღრესად მკაცრი და შეიძლება სულ ჩამოსათვლელი შემთხვევები იყოს, როცა პრეზიდენტს შეწყალება განახორციელებს მაგალითად ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით 2017 და 18 წელს მაგალითად მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა. ეს კონკრეტული ბარნოვის შემთხვევა იყო 2016 წელს განხორციელებული შეწყალება. ანუ ადამიანი 2016 წელს შეიწყალა პრეზიდენტმა და 2018 წელს რო დანაშაული ჩაიდინა აი ეს მახინჯი ლოგიკის თავისუფალი იქნებოდა ამ დროს. რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში თავისუფალი იქნებოდა. საერთოდ რო პრეზიდენტს არ შეეწყალებინა, ის თავისუფალი იქნებოდა და მახინჯი ლოგიკის რაღაცა ალბათ შედეგი უნდა იყოს ის, რომ 2 წლის წინ განხორციელებული შეწყალება 2018-ში მომხდარ უკვლელობას მიაბა. საერთოდ რამდენად არის პრეზიდენტი პასუხისმგებელი იმ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც იღებს და დაუშვათ არავინ არ იცის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოხდება თუ არა დანაშაულის პრევენცია და ამის წინასწარ განჭრედა არის შეუძლებელი. კიდევ ერთხელ აი ჩვენ რომ ყველა რეკომენდაცია რაც შეწყალებასთან დაკავშირებით არსებობს და რაც თუნდაც ამ ბოლო პერიოდში მოვისმენთ, ან რაც თეორიულად მთელ სოფლიოში რაც შეწყალების მექანიზმთან დაკავშირებით ვინმეს ოდესმე რაიმე რეკომენდაცია გაუწია. ყველა ერთად რო გაეთვალისწინებინა ამ შემთხვევაში კომისიას და პრეზიდენტს დაუშვათ, ხო? მათ შორის ყველაზე მკაცრი რეკომენდაციები რა იქნებოდა შედეგი? შედეგი იქნებოდა ის დაუშვათ, რომ პრეზიდენტი არ შეიწყალებდა. დაუშვათ პრეზიდენტი არ შეიწყალებდა. მერე ეს დააზღვევდა უკვლელობას ამ შემთხვევაში. ის ადამიანი კალენდარულად გამოვიდოდა 2017 წელს და 2018 წელს მას თუ დანაშაულის ჩადენა მოუნდებოდა, ისედაც ჩაიდენდა ამ დანაშაულს, ხო? ანუ აქედან გამომდინარე იქ მივდივარ, რომ დაზღვეული საზოგადოება ვერ იქნება, როცა ადამიანი ციხიდან გამოდის, ის ჩაიდენს თუ არა დანაშაულს, ამაზე ვერ იქნება დაზღვეული, მაგრამ პრეზიდენტმა მიუხედავად ამისა განაცხადა, რომ ამ შემთხვევაში შეწყალება იყო შეცდომა. თქვა და მისი მხრიდან ამის აღიარებას მოჰყვა სწორედ კიდევ ერთხელ სისტემური გააზრების პროცესი, შეწყალების მექანიზმის და ამ პროცესის მიზანია რომ დაიხვეწოს და მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი რისკები, თუმცა აბსოლუტური გარანტიები, როგორც გითხარით, ამ საქმეში არ არსებობს. აი ეს ცვლილებები ახლა რომელიც შედის კომისიაში, რომის გაფართოვდება, რომ შესაძლებელი იქნება ასევე მსჯავრდებულთან გასაუბრება, რამდენად იძლევა აი ამ რისკებისგან დაზღვევის საშუალებას? ან რა პროცენტით მაინც აზღვევს თქვათ მომავალ რისკებს? აქ პროცენტების თქმა ძალიან რთული და პრაქტიკულად შეუძლებელია. კიდევ ერთხელ დაიხვეწება უფრო მეტად ეს მექანიზმები ალბათ, თუნდაც საპატიმრო დაწესებულებიდან მიღებული ინფორმაციის პროფესიონალიზმის ხარისხი არის ასამაღლებელი, თორე სამინისტრომ თვითონ განაცხადა, რომ იქ რა ინფორმაციაც წერია, შეიძლება მისი, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ხარისხიც პრობლემური იყოს, როცა ამ ინფორმაციას ვინმე გასცემს. დასკვნები შეიძლება არ ეფუძნებოდეს თითოეული კონკრეტული შემთხვევის, თითოეული კონკრეტული პატიმრის საქმიანობის, რისკების, სათანადოდ შეფასებას და გააზრებას. მაგრამ როდესაც ეს ინფორმაცია მოდის კომისიაში, შეწყალების კომისიაში, ხო? იქ ძალიან რთულია იმის თქმა, რომ აი ეს რომელიღაც სპეციალისტი, თუ რომელიღაც ფსიქოლოგი, რომელიც სამინისტროს ეგიდით ამ დასკვნას წერს, არაპროფესიონალი, ამას ხო ვერ იტყვიან, იმიტომ რომ არსებობს პრეზუმპცია, რომ შენ უნდა ენდო სხვა სახელმწიფო ორგანოს მიერ გაკეთებულ დასკვნას. არსებობს პრეზუმპცია, რომ მისი დასკვნა პროფესიონალი იქნება და რანაირად ეხლა რომელიმე ადამიანმა, რომელიცაც არ აქვს პატიმართან წვდომა პირდაპირ დაუშვათ, ხო? არ შეხვედრია მას, არ ჰქონია შესაძლებლობა, რომ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მასზე დაკვირვება ეწარმოებინა. რანაირად უნდა თქვას იმ დასკვნაზე, რომ ეს ცუდია და არ გავიზიარებ. ამას ხო ვერ იტყვის. ამიტომ ისევ
თვითონ საშელახსოვრების დაწესებულებაში უნდა მოხდეს ამ ტიპის დოკუმენტების შედგენის დროს კიდევ უფრო მაღალი პროფესიონალიზმის გამორენა. ანუ ასეთ შემთხვევაში პასუხისმგებლობა უფრო მეტად არის დაუშვათ იმ პირებზე, იმ ინსტანციებზე, რომელთაც ეს დოკუმენტები შეადგინეს და შემდეგ მიაწოდეს პრეზიდენტს, რომ მან მათზე დაყრდნობით მიიღოს გადაწყვეტილება. მე ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ მინდა რომელიმე სპეციალისტ, რომელიმე უწყებას ესე ხელი დავადო, მაგრამ უნდა კიდევ ერთხელ მოხდეს იმის გააზრება, რომ შედეგი და შეწყალების საბოლოო აქტის გამოცემა კი პრეზიდენტი იღებს ამ გადაწყვეტილებას და პრეზიდენტი პასუხისმგებლობასაც იღებს, მაგრამ პრეზიდენტის გადაწყვეტილებამდე ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობს ამ გადაწყვეტილებაში. დაწყებული საშელახსოვრების დაწესებულების მთელი რიგი თანამშრომლებიდან, შეწყალების 10-ზე მეტი კომისიის წევრი და ესენი სწავლობენ საქმეს და პრეზიდენტთან მიდის უკვე გამზადებული საქმე. მაშინ როცა საშელახსოვრების სამინისტროს მთელი რიგი თანამშრომლები რეჟიმის უფროსი იქნება, ეს ფსიქოლოგი იქნება, სხვა ტიპის სპეციალისტი იქნება, შეწყალების კომისია ერთხმად ყველა დადებითად ახასიათებს, ყველა რეკომენდაციას უწევს. შეიძლება იმის თქმა, რომ აი პრეზიდენტი თვითონ ხوار წაიკითხავს ამ განაჩენს თავშთ რა ეწერა განაჩენში ან თვითონ ხوار დაიწყებს რაღაცა ამ პატიმრის შემოწმებას და ის ენდობა ამ ადამიანების პროფესიონალიზმს. ცხადია, რომ ისინი თითოეული ადგანი სათანადო პროფესიონალიზმით მიუდგება ამას და მიიღებს შესაბამის პროფესიულ გადაწყვეტილებას და მიუხედავად ამისა, რომ აი პრეზიდენტის ასე ვთქვათ სამართლებრივი პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა სიცურელია თუ ვინმე ამაზე დაიწყებს საუბარს, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი პრაქტიკულად ეყრდნობა მთელი 10-ზე მეტი თუ 20-მდე ადამიანის ანალიზს ამ კონკრეტულ საქმეში, პრეზიდენტმა თქვა, რომ ეს იყო მთლიანად მაგის მიუხედავად ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეცდომა და მთელი რიგი პროცესი მოყვა შეწყალების მექანიზმის კიდევ ერთხელ უკეთესად გააზრებას. ბატონო კახა, ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა პრეზიდენტის წინააღმდეგ შეწყალების არაერთ საქმესთან დაკავშირებით, ფაქტობრივად ეს დაიწყო მართალია ბარნოვის ქუჩაზე მომხდარი კლუბით, მაგრამ ამას მოყვა შემდეგ სხვა საქმეებიც. განცხადებები, რომელიც გაკეთდა პრეზიდენტის წინააღმდეგ, ამას ბინძური კამპანია უწოდა პრეზიდენტმა, ასევე ადმინისტრაციაში გაკეთდა განცხადება, რომ სახელმწიფო უწყებები ქართულ ოცნებასთან და ევროპულ საქართველოსთან ერთად ებრძვიან პრეზიდენტს. ამ შემთხვევაში რა გაძლევთ ამ განცხადების საფუძველს? რატომ არ შეიძლება ყოფილიყო მაგალითად თუდაც იგივე ვთქვათ ოპოზიციის თუ მმართველი გუნდის განცხადებები მიღებული როგორც კრიტიკა? დიახ. კრიტიკა ყოველთვის არის მისაღები პრეზიდენტისთვის, კომისიისთვის და ყველასთვის, რომ ადამიანი და ინსტიტუტი, რომელიც ორიენტირებულია განვითარებაზე, ის ყოველთვის პოზიტიურად უყურებს ჯანსაღ კრიტიკას. მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ძალიან მარტივი იყო იმის დანახვა, რომ აქ კრიტიკასთან კი არ ქონდა საქმე, აქ ქონდა საქმე მიზანმიმართულ შავპიართან, მიზანმიმართულ დაბრალებასთან, მიზანმიმართულ ალოგიკურ მსჯელობასთან და ეს ყველაფერი მიზნად ისახავდა იმას, რომ როგორღაც პრეზიდენტისთვის დაებრალებინათ ბარნოვის ქუჩაზე დატრიალებული ტრაგედია. თუ თქვენ გაიხსენებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს თავდაპირველ ბრიფინგს ამ საკითხთან დაკავშირებით, ხო ძალიან მარტივად გამოსატანია აქ დასკვნები. მარტივად არის დასანახი რეალობა. რასთან ქონდა საქმე? საქმე ამ შემთხვევაში გვაქვს საკუთარი უნარობის გადაბრალებას სხვაზე ამ შემთხვევაში პრეზიდენტზე ეს ერთი და მეორე მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, პრეზიდენტის ოპონენტებს გაუჩნდათ იმის შიში, რომ მარგველაშვილი შეიძლება იყოს კანდიდატი და მას ჰქონდეს მაღალი მხარდაჭერა და ამის გამო მიზანმიმართულად ხდება მის წინააღმდეგ ასეთი ბინძური პოლიტიკური თამაშები და ამ თამაშებში გამოყენება ადამიანური ტრაგედიების. თქვენ თუ გაიხსენებთ იმ პოლიტიკოსების სახეებს, რომლებსაც ეს დადგმული სპექტაკლი უნიჭოდ შეასრულეს და ესეთი აღტკინებული, გახარებული სახეებით ყვებოდნენ თუ როგორ განაპირობა მარგველაშვილის შეწყალებამ ბარნოვის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობა, თქვენ ამაში ძალიან მარტივად დარწმუნდებით და თვითონ ფაქტებიც როგორ დაალაგდა ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან მაგალითად. სამინისტრომ თქვა, რომ თითქოს მას უნდა
ესეთ მძიმე ტიპის დანაშაულს ებრძოლოს მკაცრად და პრეზიდენტი უშლის ამაში ხელს. ეს რაც თქვა სამინისტრომ. ასევე სამინისტრომ თქვა ის, რომ პრეზიდენტმა ახსენა ბარნოვის ქუჩაზე მომხდარი კვლელობა და პრეზიდენტის შეწყალება, ხო? მაგრამ სამინისტრო არ საუბრობს იმაზე და საკუთარ ბრალეულობას და თუ ვინმეს უმოქმედობამ შეიძლება განაპირობა ამ ბარნოვის ქუჩაზე დატრიალებული ტრაგედია, ეს პირველ რიგში სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს მოეკითხება. რატო? რატო და იმიტომ, რომ სწორედ აი ამ კვლელობამდე რამოდენიმე საათით ადრე ყველამ კარგად იცის, რომ გარდაცვლილიც და მისი დედაც იმყოფებოდნენ პოლიციაში, მათ მიაწოდეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს ადამიანი სისტემატურ მუქარას, მკვლელობის მუქარას ახორციელებდა მათზე და გარდაცვლილის დედა სხვათა შორის იმასაც ამბობდა, რომ ვუთხარი მეორო ორდერი აღარ გამოწეროთ, იმიტომ რომ ეს არ არის ეფექტური ამ შემთხვევაში. ამის მიუხედავად მაინც ორდერით გაისტუმრეს სახლში და იმ სახლში დახვდა უკვე კვლელი და ესეთი ტრაგედია დატრიალდა მცირეწლოვანი ბავშვების თვალწინ. ეხლა მე იურისტი ვარ და ეს ამის დანახვა ჩემთვის არის ძალიან მარტივი. სისხლის სამართლის კოდექსში არის ასეთი მუხლი, სამსახურებრივი გულგრილობა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ როდესაც შენ სამსახურებრივად გეკისრება ადეკვატური რეაგირების მოხდენა რაღაც ინფორმაციას და შენ ამ რეაგირებას არ ახდენ, ეს შეიძლება დანაშაული იყოს. ამ შემთხვევაში რა იქნებოდა ადეკვატური რეაგირება პოლიციის მხრიდან? პოლიციის მხრიდან ადეკვატური რეაგირება იქნებოდა ის, რომ ამ ადამიანებმა რა ინფორმაციაც მიაწოდეს, ეს ინფორმაცია დანაშაულის ნიშნებს შეიცავდა. ორდერი კი არ უნდა გამოეწერა, ორდერი არის ადმინისტრაციული ზემოქმედების ფორმა. ორდერი კი არ უნდა გამოეწერა შინაგან საქმეთა სამინისტროს, არამედ უნდა დაეპატიმრებინა ის ადამიანი მაშინვე. და სრულიად კანონიერი და ლეგიტიმური იქნებოდა ეს დაპატიმრება. იმიტომ რომ კვლელობის მუქარა არის დანაშაული. მით უმეტეს როცა ამ მუქარას წინ უძღოდა მთელი რიგი ისტორია ამ საქმეში. მიუხედავად იმისა, რომ სამინისტროს მაღალჩინოსნებს საკუთარი იმ თანამშრომლების მიმართ დაეწყოთ ფიქრი, რომ მათ ხო არ ჩაიდინეს რაიმე დანაშაული, როცა ასეთი არაადეკვატური ქმედება განახორციელეს, აი როგორც ჩანს, გაღმით შეედავე, გამოგმით შეგრჩება ეს ქართული ანდაზი, ამ ქართული ანდაზით იმოქმედეს და დააბრალეს ეს ყველაფერი პრეზიდენტს. იმიტომ, რომ პირველ რიგში იმიტომ, რომ საკუთარი უმოქმედობა გადაეფარა და მეორე რიგში, როცა ამას უკვე მოჰყვა პოლიტიკოსების, თუ აი პოლიტიკოსების თავდასხმები, სწორედ იმიტომ, რომ მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნების გამო, როგორც ჩანს, მათ ძალიან აშინებთ მარგველაშვილის როგორც კანდიდატის ფაქტორი. აი თქვენ აღნიშნეთ მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნები და მარგველაშვილის როგორც საპრეზიდენტო კანდიდატის ფაქტორი. თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ, როგორია პრეზიდენტის სამომავლო პოლიტიკური გეგმები, აპირებს თუ არა ის იყაროს მომავალ არჩევნებში კენჭი და შესაძლებელია თუ არა, როგორც არის გავრცელებული ინფორმაცია, რომ მარგველაშვილი გახდეს მართლაც გაერთიანებული ოპოზიციის საერთო კანდიდატი. მე ამის შესახებ ცხადია ვერ გეტყვით თქვენ. პრეზიდენტი თავად მიაწვდის საზოგადოებას ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ამის დრო დადგება მიიღებს თუ არა არჩევნებში მონაწილეობას, მაგრამ როგორც ჩანს, ქართულმა ოცნებამ უკვე გადაწყვეტა, რომ პრეზიდენტი აპირებს ამ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, როგორც ჩანს, ისინი ასე ფიქრობენ და სწორედ ამ ფიქრით არის განპირობებული ის შავი პიარი, რომელიც არა მხოლოდ ამ საქმეში, არამედ ფაქტობრივად ეს წელი დაიწყო შეწყალებების საქმეებზე შავი პიარის აგორებით. და გვიანონსებენ სიურპრიზებს, ესეთი აღტკინებული სახეებით სიურპრიზების დაანონსებაც. სამწუხაროდ პრეზიდენტმა გულისწყვილით აღნიშნა და უნდა გავიმეორო ნამდვილად, რომ ზოგიერთი პოლიტიკოსისთვის ესეთი უმძიმესი ადამიანური ტრაგედიები, რომელიც თითოეულ ჩვენს მოქალაქეს აწუხებს, ეხება და ალბათ ძალიან დიდხანს გაყვება დრამატიზმი ამ ამბავის, ვიღაცისთვის ეს არის სიურპრიზი, რომელსაც ადვილად გამოიყენებს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. რაც ძალიან სამწუხაროა და მეტყველებს მათ მორალზე, მათ შინაგან ბუნებაზე და რა თქმა უნდა, ასეთ დამოკიდებულებას საქართველოში და ქართულ საზოგადოებაში ვერ ექნება იმის შანსი, რომ გაედგას ფესვები.
მსჯავრდებულები ან მათი ოჯახის წევრები შეწყალების თხოვნით ან შუამდგომლობით მიმართავენ საქართველოს პრეზიდენტს. მსჯავრდებულთა შეწყალების თხოვნასა და შუამდგომლობა საქართველოს პრეზიდენტისათვის წარდგენამდე განიხილავს შეწყალების საკითხთა კომისია. მსჯავრდებულთა შეწყალება ფორმდება საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით, ხოლო შეწყალებაზე უარის თქმა კომისიის გადაწყვეტილებით. როგორ უნდა მოხდეს შესაწყალებელ პირთა განსაზღვრა და რამდენად დიდია პრეზიდენტის პასუხისმგებლობა თითეული გადაწყვეტილებისას. ჩვენი გადაცემის სტუმარია ადამიანის უფლებათა ცენტრის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე თემა ავალიანი. როგორ ფიქრობთ, როდესაც პრეზიდენტი იღებს გადაწყვეტილებას, როდესაც პრეზიდენტი ახორციელებს შეწყალების აქტს, როგორ უნდა მოხდეს შესაწყალებელ პირთა განსაზღვრა და ის ცვლილებები, რომელიც უნდა შევიდეს ახლა შეწყალების კომისიაში, რომ კომისია უფრო უნდა გაფართოვდეს, რომ მასში სასჯელ აღსრულების სამინისტროს წარმომადგენლები იქნებიან, ასევე ემატება კომპონენტი, რომ შესაძლებელი იქნება ვთქვათ მსჯავრდებულთან გასაუბრება, შესაწყალებელ პირთან გასაუბრება, ეს რამდენად ვთქვათ უფრო სრულყოფილს გახდის ამ შეწყალების პროცედურას. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტს გააჩნია შეწყალების ექსკლუზიური კონსტიტუციური პრეროგატივა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გადაწყვეტილებები იყოს განჭვრეტადი და საზოგადოებამ იცოდეს ის მინიმალური ინფორმაცია მაინც, თუ რატომ იწყალებს კონკრეტულ პირს პრეზიდენტი, რა გარემოებებს ეფუძნება იგი. შეწყალების კომისიასთან დაკავშირებით ჩვენს ორგანიზაციას ჰქონდა კვლევა, სადაც ჩვენ გამოვავლინეთ ხარვეზები და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხარვეზი ზუსტად ის იყო, რომ ბუნდოვანება შეწყალების უფლებამოსილების განხორციელების პრეზიდენტის მიერ. მაგალითად, როცა ის იწყალებს პირს განსაკუთრებული გარემოებებიდან გამომდინარე, ან როცა პრეზიდენტი იწყალებს პირს კომისიის, ასე ვთქვათ, გვერდის ავლით, ან რაღაც განსაკუთრებულ გარემოებებში, პრეზიდენტს უნდა ჰქონდეს თავის აქტში იმის განმარტების ვალდებულება, თუ რა გარემოებებმა გამოიწვია კონკრეტული პირის შეწყალება და ჩვენივე კვლევაში ერთ-ერთი რეკომენდაცია არის ის, რომ განსაკუთრებით წინდახედულად მოიქცეს შეწყალების კომისია, როცა საქმე ეხება ძალადობრივ დანაშაულებს, მათ შორის ქალთა მიმართ და ოჯახური და ოჯახში ძალადობის დანაშაულებში მსჯავრდებულ პირთა შეწყალებას. განჭვრეტადობა და რაღაცა განსაზღვრულობა, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის შეწყალების კომპეტენციის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება შეწყალების კომისიის გაფართოებას, ეს კარგია, იმიტომ რომ უნდა სხვადასხვა პროფესიის ადამიანების, სხვადასხვა უწყებიდან წარმომადგენლები უნდა შედიოდნენ შეწყალების კომისიაში, რა თქმა უნდა, ისინი ვისაც უშუალოდ ეხება ეს საკითხი. რა თქმა უნდა, სასჯელ აღსრულების სამინისტროს წარმომადგენელი თუ შევა უფრო მეტად მიაწოდებს იგი ინფორმაციას კონკრეტულ შესაწყალებელ პირზე პრეზიდენტს, ვთქვათ, შეწყალების კომისიის წევრებს და უფრო მეტი და პირველ წყაროდან, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა ექნება შეწყალების კომისიას და მხოლოდ დოკუმენტაციაზე არ იქნება მაგალითად დაყრდნობილი, რომელსაც ის იღებს პენიტენციური დაწესებულებიდან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული ინტერვიურება მოხდეს შესაწყალებელ პირთან, შეიძლება ეს ყველა პირთან არ იყოს საჭირო ინტერვიურება, მაგრამ განსაკუთრებულ გარემოებებში შესაძლებელია ეს იყოს აუცილებელი და ძალიან ბევრი ქვეყნის პრაქტიკა არსებობს, როდესაც შეწყალების კომისიის თავმჯდომარე ან მისი წევრები საქმის გარემოებებიდან გამომდინარე მიდიან და პატიმრებს მსჯავრდებულებს ესაუბრებიან მნიშვნელოვან გარემოებებთან დაკავშირებით. საერთოდ რა პრინციპს უნდა ეყრდნობოდეს, როგორ უნდა მოხდეს ამ შესაწყალებელ პირთა განსაზღვრა, რას უნდა ეყრდნობოდეს ამ შემთხვევაში პრეზიდენტი. გასაგებია, რომ ეს დისკრეციაა, ეს მისი უფლებაა, რომ თავად თავისი მოსაზრების საფუძველზე მიიღოს გადაწყვეტილება, თუმცა რამდენად არის თქვათ აქ მისი პასუხისმგებლობა, მით უმეტეს თუ თქვათ შესაძლებელია რომ მოხდეს განმეორება დანაშაულის ამ ადამიანის გადაწყვეტილების შემდეგ. ძალიან შეწყალების კომისია და არც ერთი მექანიზმი, მათ შორის არც პირობით ვადაზე განთავისუფლების კომისიის მექანიზმი, ბუნებრივია 100%-იან გარანტიას ვერ იძლევა და არ შეიძლება იძლეოდეს, რომ შეწყალებული პირი, თქვათ, არ ჩაიდენს კვლავ განმეორებით დანაშაულს. ეს არ არის, თქვათ, შეწყალების კომისიის პასუხისმგებლობა ამ კუთხით. ხო, იმიტომ რომ შესაძლებელია რეციდივი მოხდეს და განმეორებითი დანაშაული მოხდეს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტმა სწორად განსაზღვროს შესაწყალებელ პირთა წრე და მნიშვნელოვანია ამ კუთხით, რომ შეიმუშაოს პოლიტიკის დოკუმენტი, მაგალითად, როდესაც საქმე ეხება ძალადობრივ დანაშაულში შესაწყალებელ პირებს, ან შიდა კრიტერიუმები, გაიდლაინები და აი ამ კრიტერიუმების საფუძველზე მოხდეს კონკრეტული მსჯავრდებულების შეწყალება. ეს კრიტერიუმები შესაძლებელია, რომ ამომწურავი არ იყოს, მაგრამ უნდა იცოდეს, ასე ვთქვათ, შეწყალების კომისიამ და პრეზიდენტმა, რომ რა კრიტერიუმების საფუძველზე შეიწყალა კონკრეტული პირი და თუ ეს კითხვა გაუჩნდება
იხდება. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ინფორმაციის მიწოდება იქნება შესაძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ შეწყალების პრეროგატივა კიდევ ერთხელ თქვი, ეს არის ექსკლუზიური კომპეტენცია და პრეზიდენტმა კომისიის გვერდისავლითაც შეიძლება შეიწყალოს მსჯავრდებული, მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა, მისი კონსტიტუციური პრეროგატივის უნდა იყოს განჭვრეტადი, უნდა იყოს მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში შეწყალებას არ ევალება კომპეტენციას, რომ რაღაც მაქსიმალური დასაბუთება იყოს, მაგრამ კონკრეტული გარემოებების განმარტება თუ რატო ხდება კონკრეტული პირის შეწყალება, თუ განსაკუთრებული გარემოებებით იწყალებს, რატო იწყალებს და რა შემდგომარეობს ეს განსაკუთრებული გარემოება, თუ კომისიის გვერდისავლით იწყალებს, რატომ იწყალებს და რატომ არ დაიკითხება ხოლმე მის სათათბირო ორგანოს შეწყალების კომისიას. ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი შეწყალების უფლებამოსილების ეფექტიანად განხორციელებისთვის და დღეს არსებული შეწყალების წესი, რა თქმა უნდა, არის ხარვეზიანი და მას სჭირდება გამოსწორება. თქვენ მუშაობთ ამ საკითხზე. ის გადაწყვეტილებები, რომელიც ჰქონდა პრეზიდენტს მიღებული, ის შეწყალებები, რომელიც მან განახორციელა, შეწყალების აქტი, რომელიც პრეზიდენტმა განახორციელა, რამდენად იყო განჭვრეტადი ამ შემთხვევაში? მე ხლა არ მაქვს ინფორმაცია ყველა საქმესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თუმცა იყო საქმეები, რომელმაც, ასე ვთქვათ, საზოგადოებაში ნებათაღელვა გამოიწვია, მაგალითად, პრეზიდენტის მიერ საკუთარი ცოლისმის შეწყალება. ეს არ ეხება მხოლოდ ამ პრეზიდენტს, მაგალითად, პრეზიდენტ სააკაშვილის დროსაც იყო მისი პოლიტიკური გუნდის წევრების შეწყალება, ხო? კომისიის გვერდის ავლით და ამიტომ განსაკუთრებით ასეთ განსაკუთრებულ გარემოებებს, როცა პრეზიდენტი არ ეკითხება კომისიის შეწყალებას, უნდა არსებობდეს დასაბუთება, რატომ რა გარემოებებიდან გამომდინარე გვერდისავლით იწყალებს პრეზიდენტი კონკრეტულ მსჯავრდებულებს, ხო, რომ რაღაცა ესეთი ნებათაღელვა არ იყოს ამასთან დაკავშირებით. პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, შეწყალების შედეგად მიღებულ გადაწყვეტილებაზე პრეზიდენტს ეკისრება. და ამ შემთხვევაში ეს შეწყალების აქტი არის ჰუმანური აქტი თუ პოლიტიკური აქტი? რა აქტია ეს? თუ იურიდიული აქტი? შეწყალების აქტი, ანუ კვაზი იურიდიული აქტია, მაგრამ უფრო მეტად ეს არის ჰუმანური პოლიტიკური აქტი, ანუ მას პოლიტიკური დატვირთვაც აქვს, სამართლებრივი დატვირთვაც და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ჰუმანური აქტი, ეს ხო? ეს არ არის წმინდა სამართლებრივი აქტი, მაგალითად, რომლის გასაჩივრება შეიძლება სასამართლოში განსხვავებით, მაგალითად, პირობით ვადაზიადრე განთავისუფლების შესახებ მიღებული გადაწყვეტილებისა, ხო? ეს არის ჰუმანური აქტი, მას აქვს პოლიტიკური დატვირთვაც და ძალიან მცირედი სამართლებრივი დატვირთვაც. ვერც შეწყალება და ვერც პირობით ვადაზიადრე განთავისუფლების მექანიზმი ვერ უზრუნველყოფს მაქსიმალურად დანაშაულის პრევენციას, ხო? ანუ ეს წარმოუდგენელიც არის, ეს მისია დავაკისროთ, ასე ვთქვათ, და ეს ფუნქცია დავაკისროთ ამ მექანიზმებს. უბრალოდ, როდესაც კონკრეტული პირის შეწყალების საკითხი იხილება, ძალიან მნიშვნელოვანია იმ რისკების გათვლა და გათვალისწინება, რომელიც თავიდან აგვაცილებს მაქსიმალურად განმეორებითი დანაშაულის ჩადენას, თუმცა ამის პრევენცია შეწყალების აქტი და ვერც პირობით ვადაზიადრე განთავისუფლების აქტი ვერ მოახდენს. უბრალოდ გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული კონკრეტულ განჭვრეტად კრიტერიუმებზე დაყრდნობით, რისკები უნდა იყოს შეფასებული და საფრთხეები უნდა იყოს შეფასებული. დანარჩენი ბუნებრივია, დანარჩენი ასე ვთქვათ, განსაზღვრის ვალდებულება შეწყალების კომისიას არ გააჩნია და არც პრეზიდენტს. რამდენად მართალია, ვთქვათ, პოლიტიკური გუნდი, რომელიც აკრიტიკებს პრეზიდენტს, ამ შემთხვევაში სამართლებრივად ეს რამდენად გაჯერებულია? ეს არ არის სამართლებრივად გაჯერებული, ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, წინასაარჩევნო პოლიტიკური დებატები და წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილია, რა თქმა უნდა. და ანუ ამას ამ დებატებს არაფერი საერთო, ანუ კანონთან და სამართალთან, სამართლიანობასთან არ აქვს, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ურთიერთობა. ასეთი იყო კვირის აქტუალური თემა. გვიყურეთ STV-ს ეთერში და შემოგვიერთდით აქტუალური თემის Facebook გვერდზე. მადლობა ყურადღებისთვის. ახლა თქვენ ტელეკომპანია STV-ს ყურება აზერ კოსმოსის თანამგზავრის საშუალებითაც შეგიძლიათ, როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე მეზობელ ქვეყნებში.